და ამ ლამაზი სიმღერისთვის დიდი მადლობა ჩვენ სტუმარს, ეს გახლავთ გრიგოლ ყიფშიძე, 17 წლის მომღერალი, რომელიც არაერთი მუსიკალური კონკურსიდან და მეგაშოუდან ახსოვს ჩვენს მაყურებელს. ის იყო X ფაქტორის მონაწილე, შემდეგ იყო საბავშვო ევროვიზიის კონკურსანტი და მეორე ადგილზე გავიდა Stars Voice-ის გრანდ-პრის მფლობელი. Და რაც მთავარია, ვიცით, რომ გრიგოლს აქვს განსაკუთრებული ვოკალური მონაცემები, რომელსაც ალბათ თვითონ მოგვიყვება მერე დაწვრილებით. Და პატარა პაუზაც ჰქონდათ მუსიკალური. მუსიკალურ კონკურსის, მუტაციას შეგვიძლია დავაბრალოთ ეგ. ხმის. კი, კი, ხმის მუტაციას. ზადღაც 13-ის დამეწყო და ერთი ეხა 17-ის 4 წელი გაჩერებული ვიყავი და ნელ-ნელა ვიწყე. როგორც მე ვიცი, მე ხარ ვარ პროფესიონალი, თუმცა მსმენია, როდესაც გარდატეხის პერიოდია, ხმისთვის უკეთესია რიგ შემთხვევაში დაისვენოს, რომ იმისთვის, რომ ბოლომდე ჩამოყალიბდეს. აი, მოდი თქვენ ახსენით ეს პროცესი, ალბათ საინტერესო იქნება მაყურებლისთვის. კი, ბევრი სხვადასხვა აზრი არსებობს ამაზე, იმიტომ რომ ზოგი ძახის საერთოდ გაჩერება არ შეიძლებაო, მაგრამ მე საერთოდ გაჩერება არც მომიწია, სახლში სუმღეროდი, მაგრამ აი ეს სცენაზე დაწვრთვით არა ხო ვერც, იმიტომ რომ ყელი არ მოგყვება, ასე ვთქვა. ახლა და თავიდან იწყებ. ჩადგა ხმა თავის ადგილზე. მე ცოტა მაქსიმალისტი ვარ და კრიტიკოსი, ასე ვთქვა, ჩემი თავი მიმართ. ეს კარგია იმისთვის, რომ გაიგო. და ვერ ვიტყოდი რომ 100%-ით, მაგრამ ნელ-ნელა კი ვიწყებ. ალბათ ძართული იყო ის პერიოდი მუსიკოსისთვის, როდესაც შენ განსაკუთრებით შეჩვეული ხარ დიდ სცენაზე, იმიტომ რომ არაერთხელ იყავი და აი ეს პერიოდი როგორი იყო შენთვის, როდესაც არ მღეროდი და ელოდებოდი ხმაროდის ჩადგება და ფორმაში. სახში მღერო და აბაზარებ. სახში ხო, მაგრამ აი სცენის მონაწილეობა. როგორი პერიოდი იყო? ხანდახან ცოტა დეპრესიული, ხანდახან დეპრესიული. ხო, არ მუსიკის გარეშე, ხო. ხო, მუსიკის გარეშე, იმიტომ რომ თან არ ველოდებოდი ესეთ ცვლილებას ხმაში, მაშინ არც ვიცოდი რა იყო გარდაცვალა. ყველა კი მეუბნებოდა, რომ შეგეცლება ხო, შეგეცლება, მაგრამ ესე მოხდა და რავი. გარდა იმისა, რომ ხო, იცით რა მაინტერესებს, მე ვახსენე, რომ განსაკუთრებული მონაცემები გაქვთ თქვენ. აი, რაში გამოიხატება თქვენი ხმის ტემბრი, რამით განსხვავებულია და უშოთ ისეთი განსაკუთრებულია თუ რაღაცა მარია კალასივით სამ სპექტრში შეგვიძლია სიმღერა? აი, რა არის ეს განსაკუთრებულობა? როგორც ხვევი ამბობენ და გამიგია. ხო, სხვადასხვა გამიცმეთ. და ხო, ალბათ ვოკალური მონაცემები, ანუ მელიზმები დაუშვათ თუნდაც, ან ესე როგორ შეიძლება შეაფასოს, ტექნიკა რა. ტექნიკა. გრიგოლ, გეგმები როგორია ახლა, რადგან დაუბრუნდით ნელ-ნელა სცენას, სიმღერას, ისევ სიმღერას უკავშირდება, ხო? კი, კი, კი. და სწავლას, გაგრძელებას ამერიკაში, უკვე ჩავაბარე კოლეჯში, კოლუმბია კოლეჯში, გოგოში. სადაც სრული დაფინანსება მივიღე, რამდენიმე კოლეჯში გამივიღე, მაგრამ მანდ მიდოდა დიდი ხანია და ჩიკაგო ცოტა წაუჯაზებს. კი, წაუბიზებს და წაუჯაზებს. ხო, და ბლუზი და ჯაზი მე მგონი ახლა რაც ჩვენ შეასრულა, მე მგონი შენიცა და მგონია რომ რაღაცა მოგწონს, ხო? მე მიყვარს ბლუზი და ჯაზი, აი ჩვენ ცალსახად პირველია. ძალიან ძვირი ერთიც სწავლა, ხო? სწავლის სული დაფინანსებით. ანუ დიდი ხანი ქონდა ასე ვქო თავში ეს რო ვიცოდი რომ უნდა ჩამებარებინა ამერიკაში და კოლუმბია კოლეჯ ჩიკაგოში, რომელიც ძალიან მომწონდა. თავიდანვე რამოდენიმე კოლეჯი ვცადე, მაგრამ ბევრისგან ვიღე და აქ ეს ავირჩიე, იმიტომ რომ მითხოდა დიდი ხანია და ანუ მქონდა ეს. იცოდი სადაც გინდოდა და ხო. რა ეტაპებს გადიხარი იქ რომ მოხვდე? ოდიშენი უნდა გაიარო, როგორც შოურებივად. მე ხა სპეციალობა თავირჩია მუსიკ ბიზნესი და ვოკალი. მომიწია რაღაც ების გავლა ტესტების ასე თქვა, სადაც ან ოდიშენების და მოსმენები, ოდიშენები არის მოსმენები. აი საინტერესო, ვისაც მსგავსი სურვილი და ოცნება აქვს, რას ურჩევ შენ ასაკში? ანუ უდნო პატარა ასაკის ადამიანებს, ვისაც უნდა რომ აი შენ გზას გამყოს ამერიკაში. ხო, როგორია ეს გზა და რა ნაბიჯები უნდა გადადგან? ურჩევ რომ იცოდნენ ზუსტად რა უნდა სპეციალობა აიჩიონ და ასევე ურჩევ რომ თვითონ კოლეჯში როცა დაიწყონ სწავლას, ყურადღება მიაქციონ ურთიერთობებს და კომუნიკაციას, რაც ეს მნიშვნელოვანია. კი, ისევ ჯაზის და ბლუზის მიმართულებით აპირებს სწავლებას თუ აი რა არის შენი საბოლოო მიზანი? ანუ შედის ჯაზის და ბლუზის სწავლის პერიოდში ვოკალში, მაგრამ შედის ასევე გოსპელი, შედის კონტემპორარი თანამედროვე
მუსიკა, კონტემპორარული მუსიკა და და ხოდაბრუნდები საქართველოსში მერე. კი, აუცილებლად და როცა სწავლას მაგრამ არ მიყვარს ის ლაპარაკი. კარგიც ვარ გეყვარს და გაძალე. მოდი პატარა ფრაგმენტი მოვისმინოთ, უკვე პატარა გრიგოლის როგორ მღეროდა და როგორ იყო ის სცენაზე. Mother Mary comes to me, speaking words of wisdom, let it be. აი ესეთ ჟესტებს აკეთებდი რა რა რას ფიქრობ როცა აი უყურებ ამ რამოდენიმე წლის წინანდელ ჩანაწერს რაღაც ასე გააკეთე არ მომეწონაო თუ რა იყო არ ესმოდა უბრალოდ მაგრამ ესმოდა მაგრამ ზეპირატიც ის რასაც მღეროდა ხო მივხვდი ახლა გამახსენდა რომელი ლაივიც იყო და ასე შემდეგ რაც მახსენდა პირველი X ფაქტორთან დაკავშირებით დიდი გამოცდილება იყო როც მივიღე 11 წლის ასაკში ნერვიულობა დიდი ხელვა და ნერვიულობაც ახლა ალბათ თან თუ უფრო მარტივია, პატარა ასაკში თითქოს პასუხის მგებლობას ისე ვერაფასებ, მარტივად ვდგები, ხო? კი, მე ძალიან უფრო მივარტივდებოდა მაშინ, მაგრამ ახლა აუდიტორიის წინაშე რო გახარ, ნუ ახლა რა? ეხლაც არ, ხო, არ არის ეხლაც ესეთი. იგივეა რა, არ არის დიდი. სცენაზე თუ კომფორტულად სახეობისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს, რომ აუდიტორიაში შეარქვეს, იმიტომ რომ ზრდასრულ და გამოცდილ მომღერლებს აქვთ ეს, რომ როდგებიან სცენაზე. კი, მთავარია სცენაზე თუ კომფორტულად გწობ თავს. რავი, თუნდაც 13 წლის იყავ იგინი 17-ის, 25-ის. სულ ეგრეს. აი ხო, ეს კადრები ყველაფერი ალბათ გააგზავნე ამერიკაში და ამანაც დიდი როლი ითამაშა, რომ შენ ასეთი ცნობილ პროექტებში, საერთაშორისო პროექტებში გაქვს მიღებული მონაწილეობა. ითხოვდნენ ახალ ვიდეოებსაც, ეგეც გააგზავნე და ამასაც უარი არ თქვეს ასე რომ. ხო, ანუ ამასაც აი რო უთხრათ მაყურებელს, რომ ამასაც აქ ან აი შენ კითხოს რომ დაუბრუნდეთ, ვისაც უნდა ახლა ჩაბარება და უნდა რომ ამერიკაში საინტერესოა რა რომელმე უცხოურ პროექტში ხვარაპირებ მონაწილეობის მიღებას ჩვენი ნუცა ახლა ბუზალაძე ჯერჯერობით არა მაგრამ ნახოთ რა ვიცი ვერაფერზე ვერ ვიტყვი ესე უნდა ისწავლოთ ხო, ჯერ ძალიან კონცენტრირებული ვარ უფრო სწავლაზე. როგორც ვიცი, ამშაბათ კვირას დაგეგმილ ჯაზ ფესტივალზეც მოგისმენს მსმენელი. კი, 17-ში. თქვენ 18-ში არის ჯაზ ფესტივალი და 17-ში ვარ მე. რა შეესრულებ? რა რეპერტუარით იქნება? ბენდთან ერთად ვიმღერებ ტომიშის მუვი. და ორი სიმღერა ესე თქვა სიურპრიზად დავტოთ. მობძანდით ბატონო ბუკა ჩვენ სტუმარია რომელიც სასოფში მოყვადა ძლის მოაღწია სტუდიამდე ბატონი ბუკა კარტოზია პროდიუსერი გრიგოლის კარგია რომ გჯობს გვიარ ვიდრე არასდროს მოგესალმებით. აი ხა შავთეთრ კადრებს რო უყურეთ ცოტა გამახსენე რობერტინო ლორეტი ამათ არ ახსოვს ალბათ რა ეს დიდი წარმატება მთელი მსოფლიო იცნობდა. აი რა არის გრიგოლის წარმატების ესეთი მიზეზი და თვითონ ბევრი ვასაუბრეთ თავის თავზე და ცოტა გაუხარდა და თქვენ გითხარით სწორი ხარ ანა არ ძალიან თამდაბალი ადამიანია და არ ილაპარაკა ამაზე გრიგოლის შესაძლებლობებზე როცა ვსაუბრობ ხოლმე შეიძლება ვისაუბროთ დაუსრულებლად იმიტომ რომ ძალიან პატარა იყო როცა პირველად მოვისმინე სადღაც ალბათ 7-8 წლის და ესე იგი ისეთი ტექნიკას ფლობდა უკვე ამ ასაკში რომ შეშურდებოდა ნებისმიერ ზრდასრულ პროფესიონალ მომღერალს. ეს ნასწავლი არ ქონდა, თვითყოფადი იყო ეს. ეს არის მის ამას აქ მერტის ხელი უბრალოდ ყველა ვარიანტში, იმიტომ რომ ეს არის სწავლება, ისეთი რაღაცებს აკეთებს გრიგოლი და მაშა ამ იმასაკში და ეხლა მithumetes, რომ ეს არის სწავლება, ამას ვერასწავლი. მაგრამ ძალიან კარგია მაინც ის რომ არ წყვეტს პროფესიულ განვითარებას და კიდევ სწავლა გეგმაში. რა თქმა უნდა, ეხლა გრიგოლს მოუწია რამდენიმე წელი გაჩერება, იმიტომ რომ ბუნების კანონია. კი, მამაკაცებს გარდა ტაიზასაკში
გაუფრთხილდა ხმას კი. ხო, ხმა ფუჭდება თუ უბრალოდ სასურველია გაუფრთხილდა და ამიტომ ისე რა ნაწილი ფონიატრების ამბობს, რომ არ უნდა ისეთი გაჩერება და უნდა მაინც იმღეროს და ხო, ზოგი ამბობს, რომ საერთოდ უნდა გაჩერდეს, თუმცა საერთოდ გაჩერებაც არ არის მიზანშეწონილი, იმიტომ რომ მე უკვე კარგა ფორმი დავარდები და ვეღარ ფლობდეს. თვითონ თქვა რომ აი ესე 60-დანასავით იყო, რა თითქოს თავიდან მომიწია სიმღერის სწავლაო, რა მიუხედავად იმისა, რომ სახში ღეროდი, იმიტომ რომ სხვა რაღაცა სახში და სუფრასთან ღიღინებ და სხვა არის ეს პროფესიული სცენა. ხანდახან ჩვენ ქართულებს იქიდან გამომდინარე, რომ ყველა ბევრი კარგად მღერს, გვეშლება რა არის პროფესიონალურად, როცა ხარ მუსიკოსი და აუდიტორიის წინაშე ამ ხელა სტრესის ფონზე ხმა. ხო, აი ეს როგორ არის თავიდან როგორ დაიწყო მუშაობა თავის ხონზე და რა პროცესი გამოიარეთ? პროცესი ახლა თვითონ სანა პატარა იყო, აბსოლუტურად არანაირი პრობლემას არ წარმოადგენდა, მისთვის არანაირი მაღალი ნოტები იყო, ფლობდა ლამის თითქმის მთელ კლავიატურას, ასე ვთქვათ. და ძალიან თავის ესეც თავისუფლად ასეთი სიცული სადაცები იმღერო, უბრალოდ გაოცებული შეboda ყველა. კი, გრიგოლი წავიყვანეთ ფესტივალზე ლოკარნოში, შვეიცარიაში, საბავშვო ფესტივალი იყო. Ну, რა თქმა უნდა, მე ვთვლი, რომ გრიგოლისთვის ეს იყო ძალიან ძალიან ჩვეულებრივი ისეთი დონის ფესტივალი, სადაც ბავშვები ღებულობდნენ მონაწილეობას, რა თქმა უნდა, ერთპიროვნულად გრან-პრი იყო. მოისმის პირველი სტროფი იმღერა თუ არა, გადახედა ჯიური ერთმანეს და თქოს, რომ რა თქმა უნდა, გრიგოლი. ალბათ დედამ შეამჩნია პირველმა ეს ნიჭი, ხო? ალბათ კი, ოჯახის წევრებმა. ოჯახის წევრებმა. მოდი, კიდე ვიმღეროთ ერთი სიმღერა, იმიტომ რომ იმდენი ვისაუბრეთ, რომ აყურებელს ალბათ შეესავით. გრიგოლის დედაც და მამაც ძალიან კარგი მუსიკოსები არიან და ძალიან გემოვნებიანი მუსიკოსები. დედა აქ არის.